ყველაფრისათვის. Მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენს ცხოვრებაში. Მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები, აღგვესულებინა საღვთო ლიტურგია, დავზიარებულიყავი ჭეშმარიტად პატიოსანსა სისხსა და ხორცსა, უფლისა მთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Ამ უდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაწმენდელად, ცათა სასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. დღევანდელი წაკითხული სახარების მცირე შინარზე ვისაუბროთ. წმინდა წერილის ეს მონაკვეთი დაიწყო შემდეგი სიტყვებით, რომ ახალ ქართულად ვამბობ ახლა ძველ ქართულად, რომ არ ვიძახი, ახალ ქართულად, რომ გასაგები იყოს უფრო მეტად. სხეულის სამთელი არის თვალი. ანუ სხეულის სამთელი არის თვალი. თუ შენი თვალი წმინდა, ნათელი იქნება შენი სხეულიც. ხოლო თუ შენი თვალი უწმინდურია, ბნელი იქნება მთელი შენი სხეულიც. ანუ თვალი, ეს არის ჩვენი გონება. ანუ აი წარმოიდგინეთ, თვალი ეს არის ჩვენი გონება. როგორიც არის ადამიანის გონება, ისეთი არის მისი მთლიანად მერე სხეული. და სხეულში იგულისხმება არა მხოლოდ ფიზიკური სხეული, არამედ სულიერი ყველა ძალა, რომელიც მერე მოქმედებაში გამოდის. ანუ რწმენაც ასეთი ადამიანისა. ან ბნელია მისი რწმენა, ან ნათელია მისი რწმენა. ისე იგი, თუ წმინდა აქვს თვალი, მაშინ რწმენაც ნათელი აქვს. თუ ბნელი აქვს თვალი, რწმენაც აქვს უწმინდური. ანუ არაწმინდა რწმენა არის. ამას მაქსიმე აღსარებელი ეძახის დემონურ ღვთისმეტყველებას. ანუ ადამიანი, რომელიც აცელილია საერთოდ, ანუ საღვთო ჭეშმარიტებას, ცოდნით კი იცის რაღაცა, მაგრამ მისი სული ამის დასტურს არ აძლევს. სიბნელიდან მოდის, მოკლედ, ეს ყოველივე. ახლა როგორ შეიძლება ჩვენ გავიგოთ, რა დროს არის ეს ჩვენში სული, თქვათ, ანუ თვალი, რა არის გონება, როდის ხდება ასეთი? ჩვენ ბევრჯერ გვითქვამს, რომ ამ სამყაროში არის ნივთები და მოვლენები და ადამიანის გონება არის იმისთვის, რომ ამ ნივთებისა და მოვლენების უკან ხდებოდეს მათ შინაარს. აი მაგალითად გეტყვით რას. ხშირად ყოფილა ადამიანი მოსულა ჩვენთან სახლში, რომ გაიგოთ, რაზეც არის საუბარი. ეს არის ჩემ თვალთა ხედვაზე და ჩემს ფასეულობებზე ლაპარაკი. ჩემი გონება რა ფასეულობების იერარქიას ამყარებს? პირველადი რა არის, მეორადი რა არის და მერე დანარჩენი. შირად მოსულა ვინმე ჩვენთან სახლში და ისეთი ნივთი დაუნახავს, რომელზეც უთქვია, რომ ეს ნივთი ესე როგორ გიგდია. ანუ ნახეთ რა მოხდა, შენთვის ეს ნივთი არაფერს არ წარმოადგენდა, ისე გედო და ისე გე, ანუ ისე გია, საერთოდ არაფერს არ წარმოადგენდა, არც კი გახსოვდა. და ზოგ შემთხვევაში გარეთაც კი ეგდო, უბრალოდ ისე. მაგრამ მოვიდა ადამიანი, შემოვიდა შენს ეზოში, შემოვიდა შენს თქვათ სახლში და დაინახა ეს ნივთი. ეს ნივთი ესე როგორ გიგდია? ეს იცი რა არის? ეს არის, მოკლედ, და დაიწყებს მის შინაარსზე ლაპარაკს. რომ აი ეს ესეა და ეს ესეა და იცი რა ძვირფასია ეს და მერე შეიძლება მის ღირებულებაზე და ყველანაირ შინაარს. ანუ რატო? იმიტომ რომ ამ ადამიანს გააჩნია კონკრეტული ამ ნივთის შინაარსის ცოდნა. ამიტომ ნახეთ, მისი იერარქიულობაც გონებრივი, რა არის პირველადი და მეორადი, ადამიანი თვითონ წყვეტს. რაზე იცოდეს და რა ნივთებზე იცოდეს, სრული ინფორმაცია ქონდეს და რაზე საერთოდ მისთვის იყოს უმნიშვნელო. და ამიტომ ნახეთ, ახლა გონების სინათლე და გონების სიბნელე წარმოიშვება ზუსტად ამით, ამ იერარქიულობიდან გამომდინარე. მაცხოვარი იძახის დღეს, აი იძახის ხო საინტერესოა, ხო ნუზრუნავთ, რა ჭამოთ, რა სვათ, რა შეიმოსოთ, რამე თუ ამას ყოველს წარმართნი ეძებენო, ხო? ხა რას იძახის მაცხოვარი? ისე იგი, რა ვთქნა ჩვენ, არ ვიზრუნოთ ამაზე? ამას გვეუნება? არ გვეუნება ჩვენ ამას. გვეუნება, რომ ესე ყოველი მერე მოგეცემ. ანუ იერარქიულ ჩვენს გონებაში პირველად და მეორად რა უნდა იყოს საძიებელი, პირველი და მეორე, ამის იერარქიას გვილაგებს.
იმიტომ რომ მაცხოვრის მოსვლის დროს სამყარო იყო მატერიალიზმში ჩაძირული. აი თვითონ სახარებაშიც აბა გაიხსენეთ ასეთი რამ, რომ დიდარი ძნელა ჩევაცათა სასუფეველში იძახის მაცხოვარი. მოციქულები ამდენი ხანია მის გვერდით არიან და იძახიან. მავიღაც ხონდება. ანუ იმათაც კი ესეთი წარმოდგენა ჰქონდათ, რომ ვისაც ბევრი ფული აქვს, ვისაც სიმდიდრე აქვს, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ ღმერთია მასთან. ღმერთის წყალობაა მასთან, აბარანაირად ექნება სხვანაირად ფული. მაგრამ მაცხოვარი იძახის საოცარ ამეს და ახლა დაუკვირდით, რასაც გეტყვით. არცერთ კერპთან, კერპს რას გულისხმობ, იცი? არცერთ იდეასთან მაცხოვარს ოპოზიციაში არ დაუყენებია საკუთარი თავი. დაუკვირდით, რასაც გეუნებით კარგად. ოპოზიციას რას გულისხმობ? არჩევანი ანეს ანეს. რას იძახის დღევანდელ სახარებაში? ვერ ხელგეწიფების ღვთისა მონებად და მამონასა. მამონა რა არის? ფულის ღმერთი, სიმდიდრის ღმერთი. ანუ ერთადერთი რასთანაც უფალი აყენებს მარტო, ანუ ისე იგი საპირისპიროდ საკუთარ თავს და იძახის, რომ შეუძლებელია გახსო ჭაბუკიც რომ მიდის მასთან და წადი განყიდე მონაგები და მერე შემომიდე კი. ხო, სრულყოფილები თუ გინდა იყოს სრულყოფილი, ანუ შენი გონება სრულყოფილად დაიწყოს მუშაობა და ჩაწვდეს შინაარს ამ წუთისოფელში შენი ყოფნისა, შენი როგორც ადამიანის ამ წუთისოფელში ყოფნისა, მაშინ წადი განყიდე სიმდიდრე რაც გაქვს და დაურიგე გლახაკებს და მოდი და შემომიდე კი მე. და ვერაკეთებს ამას. იძახის, რომ ეს არ შეუძლია და მიდის და ამ დროს იძახის. როგორც მდიდრის შესვლაო შეუძლებელია, ანუ როგორც აქლემის, ისე იგი ძაფსია აქ ლაპარაკი რა, როგორც მანქანის საბელიო ერთგან იძახის, ხო? მანქანის საბელი, ანუ ნიშნავს რითის დადის, ხო? ამის საბელი ვერ გავაო ნევსის ყუნჩიო, ასე მდიდარი შეუძლებელია რომ ცხონდეს. მაგრამ შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისა. ანუ თუ კი ღმერთთან მივა ადამიანი, ესე შესაძლებელია, მაგრამ იერარქიულობა თუ ამოყირავდება მის. პირველი ფასეულობა თუ გახდება ღმერთი და მის სიმდიდრესაც შეხედავს ღვთის თვალით. თუ ღვთის თვალით შეხედავს ამ სიმდიდრესაც, მაშინ სიმდიდრე მისი დამაბრკოლებელი და სიმდიდრე მისი მიწაზე დამტოვებელი არ იქნება. ეს იქნება მისი ამყვანებელი მოკლედ ზეცაში. ამიტომ აი მთელი შინაარსი რა არის? დღეს აი ეს გადატრიალებულია ყველაფერი. დღეს რაც ხდება ჩვენთან, ხო? ავიღოთ ჩვენგან დავიწყოთ ვიღაცამ რო არ თქვას. კვირაში გაქვს ერთი დღე, როდესაც უნდა იყო მსახურებაზე ქრისტიან ადამიანს, სადაც ჩვენ ღმერთს უნდა შეხვდე, ხო? აი დაიწყო თქვათ ჩვენი სამუშაოები, ისე იგი რაღაცა სადაც ვიმყოფებით, ისე იგი და ადამიანები განახევრდნენ, განახევრდნენ კი არა, ზოგ შემთხვევაში გასამაგდნენ, ანუ მესამე დღე მოკლედ არის ჩვენს მსახურებებზე რომ ესწრებოდეს. ესეც იერარქიულობის ამოტრიალება არის. ანუ ჯერ ადამიანს აქ არა აქვს გააზრებული რა არის მისთვის მნიშვნელოვანი და პირველად, რომ კვირაში ერთხელ, კვირა დღეს 2 საათი, 3 საათი ადამიანმა უნდა შეძლო და გადადო იმისთვის, რომ ღვთის მსახურებაში მიიღო მონაწილეობა. თუ ეს არ არის, მაშინ შენს გონებაში ზუსტად ეს არის დატრიალებული. ეხლა ავიღოთ რა. ასე დაარქვეს ადამიანებმა არასიყვარულს სიყვარული, არამეგობრობას მეგობრობა და საბოლოო ჯამში მივიღეთ ძალიან ცუდი რამ, რომ ამ ხედვით ჩვენ უფრო მეტად ტკივილები გვადგება, ვიდრე ჩვენ კარგად გძნობთ თავს. გიყვარს და ტკივა. ისე იგი, როგორია, შენ გძნობ რომ გიყვარს, მაგრამ უბედური ხარ. ესეთი რამე გაგონილა? რაში აქ საქმე, რომელია? სადღაც არ არის, ან არ გიყვარს, ან თუ გიყვარს უბედური არ უნდა იყო. თუ უბედური ხარ, მაშინ არ გიყვარს და ის სიყვარული არ არის, რაღაცა სხვა არის. და ამიტომ აი დღეს დღევანდელ პერიოდში ზუსტად აი ამის ამოტრიალება ხდება. ამის დატრიალება და ამოტრიალება ხდება, რომ ადამიანებმა აი ეს ფასეულობები, ამ ფასეულობებს შეხედონ სულ სხვაგვარად. საერთოდ სხვაგვარად იყოს.
ეხა დაუგვირდით ერთ რამეს. როდესაც ჩვენ ქრისტიანულ ცხოვრებას ვიწყებთ, გახსოვდეთ რომ აი სულიერ ცხოვრების წინსვლაში შინაარსები დაუგვირდით სხვადასხვა ჩვენ ხო სხვადასხვა სამყაროს აღვიქვათ სხვადასხვა რაღაცებს ნივთებს, მოვლენებს. Თუ სულიერად სწორად პირველად დადე რომ ეს სულიერად უნდა უყურო რაღაცას გახსოვდეთ ერთი რამე რომ ესენი ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. Ანუ მე არ შეიძლება რაღაცა ნივთი აღვიქვა სულიერად, მოუტრიალდე მე ეს მოვლენა აღვიქვა სულიერად და ამან რამე ჩემ თავში გამოიწვიოს დაპირისპირებულობა. დღეს ადამიანის ფსიქიკას რა ემართება? აი დღეს მითხარით, ფსიქიკ ყველაზე მეტად უჭირს ადამიანის ფსიქიკას. აი დღეს იცოდეთ, აი უამრავ ადამიანს აქვს ფსიქიკური პრობლემები. ჯერ კიდევ საწყის ეტაპზეა ზოგი, ზოგიგი კარგად არის, მაგრამ რატო ისმის კითხვა, რატოა ფსიქიკური პრობლემები? გეუბნებით ახლა ერთ რამეს. როდესაც მე ღერძი არ მაქვს, როგორ უნდა უყურო ყველაფერს ერთად, რომ ესენი ჩემ თავში მერე წინამდებობას არ ქმნიდნენ. ეხა ნახე, შე როდესაც რაღაცას უყურებ სულიერად, ტაძარში მოხვედი და სულიერად უყურებ რაღაცას, გახვედი გარეთ და სხვა რაღაცას უყურებ სხვაგვარად. იმას უყურებ სხვა სულისკვეთებით, ამას უყურებ სხვა სულისკვეთებით, ეს ყველაფერი სადგროვდება თავში. და რა ხდება მერე თავში? ვეღარ არკვევს გონება რა არის. წინააღმდეგობაშია ყველაფერთან. მოუტრიალდები შენახლობელს ელაპარაკები და იმასთან საუბარი არ გამოგდის და რაღაცა თავში სხვანაირად ფიქრობ, იმიტომ რომ სულიერად არ უყურებ. მობრუნდები აქეთ ხარეს და რაღაცა საქმით დაკავდები და ის საერთოდ განსხვავებულია აქ რა დამოკიდებულებაც ჰქონდა იმ დამოკიდებულებასთან და საერთოდ ხარ არეული როგორ იცი? მთელი დღის მანძილზე ალბათ დღის ამარტო და ართული კიდე უფრო მეტი სხვა იმაზე რომ ესე იგი კვირა და თვე თუ არის გასული და ადამიანი სხვადასხვა ხარ სხვადასხვა დროს სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირად აფასებ რაღაცას და იწყება ფსიქიკაში პრობლემა. ემიტო ომი იწყება აქ. აი აქ იწყება სერიოზული ომი და არ იცი რომელით განსაზღვრო პირველადი რა უნდა იყოს და მეორადი რა უნდა იყოს. თან მამონასაც გინდა დაემონო და თან ღმერთსაც გინდა დაემონო და არ გამოდის გამგე. როდესაც აქ შენ გინდა რომ რაღაცა სიმდიდრესკენ კონდეს და სიმდიდრე მოიპოვო, ხდები რომ სიმდიდრის მოპოვება შეუძლებელია რომ სულიერზე უარი არ თქვა. და შეუძლებელია სულიერის მოპოვება თუ კი მატერიალურზე უარი არ თქვი. ამიტომ აი ეს ომი თავში, მატერიალურში მარტო კი არ გულისხმობ ფულს და არამედ თლიან აზროვნებას, მოპოვებას. გზებს რითიც მე ეს უნდა მოვიპოვო, წარმატება რომელიც არის. და დღეს ვიღებთ რას და უკვირდით ადამიანები რომელთაც უნდა დაარქვან რას? ცუდს ცუდი და კარგს კარგი. ბოროტებას უნდა დაარქვა ბოროტება და ისე იგი სიკეთე სიკეთე. მინდა რომ წარმატებული ვიყო იქითაც. ამიტომ იქით კრიტიკული არა ვარ. არ ვიტყვი არაფერს იქითკენ კრიტიკულად. მაგრამ ამავე დროს ხვდები რომ ეს ფასეულობა ჩემ თავში ხდება, ჯდება ჩემ თავში, გამიგეთ? იმიტომ რომ შენ არ შეაფასე მოვლენა, შენმა თავმა არ შეაფასა მოვლენა ცუდია თუ კარგია. ამიტომ აი გახსოვდეთ ყველას, თქვენ წერთ ხშირად აღსარებაში რომ აი როგორი მომენტია იცით? რო წარმოვიდგენ ხოლმე ახლა მაგ აღსარების მერე თქვენ თავში რა უნდა ხდებოდეს? მომენტ შემშინებია რა. იმიტომ რომ იმდენად მრავალფერი, მრავალგვარია და მრავალ სახისაა ეს ცოდვა. ერთი კი არ არის, ერთი მოვლენაზე კი არ არის, აი მე გამომწვევი რომ შემდეგი არის. აი სულ სხვადასხვა მიმართულებით, ანუ რას ხვდები იცით? ფიქრობ ხოლმე ნეტა სადმე მშვიდად ხართ. და არ ვიცი. მე ისიც არ ვიცი ტაძარში რომ ხართ, შვიდად ხართ. ანუ აქ ხართ ისე როგორ რათას თავი, აი თქვენი გონება უნდა თავისუფლდებოდეს და აი
წყნარდებოდეს, მშვიდდებოდეს და ახლიდან იწყებდეს მერე გასვლის შემდეგ, ესეც არ ვიცი. უმეტეს შემთხვევაში ასეც არ არის. ამიტომ ძალიან რთულია ისეთ მოვლენებთან, ისეთ რითმში ხარ ცხოვრებისა ჩართული და ისეთი რაღაცების შეფასება გიწევთ და არა ვიღაცის მოწოდებული რომ ვერ გაექცევი, ჩვენ თვითონ ვეძებთ მაგას. ხშირად ოჯახში ადამიანი თვითონ ეძებს პრობლემას. ხშირად ადამიანი თვითონვე იწყებს სახში რაღაცა პრობლემა, რომ ეს რაღაცა, ისე იგი, პირიქით ამასო გაურბოდეს და თავისუფლდებოდეს, არა. ისე ვეძებს, პრობლემას ეძებს საკუთარ თავში. ამიტომ ძალიან გთხოვთ, აი გახსოვდეთ, რა არის საეკლესიო ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება. მანამდე არ დამშვიდდება გონება. Da, თხოვ ძალიან ყველას რომ ნუ შეეჩვევით და ნუ ისე იგი გაუბრალოებ და ნუ ეთამაშებით ამას. ამასთან თამაში იწვევს ძალიან როგორ გითხრათ სერიოზულ გონებაში აი ამ ომს რომელიც აქვს ადამიანს. ძალიან სერიოზულს. Da, ამიტომ ადამიანი აი ამ წინაამდეგობებს უკვე საკუთარ გონებაში ვეღარ უძლებ. ვეღარ უძლებ და იღლები. Da იღლები და ნახე რა სიზავ ბოლო ჯამში რომ დაიღლები კარგისკენ კი არ წაიქცევი კარგისკენ კი არ წაიქცევი და დადებითისკენ კი არ გადაწყვეტ ამ იმას მაგას გადაწყვეტ სანამ ძალები გაქვს სანამ ჯერ კიდევ სულიერი ძალები გაქვს რომ იცი რა არის მოსაცილებელი რომ მოიცილო მანამდე შეძლებ მაგრამ თუ გადაცდი ამას შემდეგ სულიერი ძალები წყებენ გამოცლას. აი საერთოდ იცლები ამ სულიერ ძალებისგან და ბოლოს ეცემი ისე რომ შემდეგ წამოდგომა არის ძალიან რთული. ანუ ბოლომდე იძლევა ადამიანი, გამიგეთ? თუ დაეცი, თუ დაიღალე, თუ აი ამ წინაამდეგობებით გონებაში დაიღალე, ნუ გექნება იმის იმედი რომ ამ დაღლის პროცესში რო წაიქცევი, დადებითი გამოიმარჯვებს შენში. არა. უმეტეს შემთხვევაში და ყველა შემთხვევაში თითქმის სულიერი ძალები დაცლილ ადამიანს დაცლილი ადამიანი იძლევა ღვთის მოწინააღმდეგე სულისაგან. Და ამიტომ ადამიანი შემდეგ აი როგორ გითხათ იცი არ ვარდება კარგ დღეში, არ მინდა დავძაბო ახლა რაც მეც ვილაპარაკებ თამაზე უფრო მეტად შეიძლება დაიძაბოს ადამიანი. ამიტომ აი გახსოვდეთ ვერ ხელგეწიფების ღვთის მონობად და მამონას. Და გახსოვდეთ რომ ჩვენ ხედვაზე, ჩვენს თვალზე, ჩვენს სამყაროს აღქმაზე როგორ უყურებთ ამ ყველაფერს, ყველაფერი არის დამოკიდებული. როგორ იქნება ჩვენი გონება? Და აი დღეს ახალგაზრდებს მინდა აი პირდაპირ აქცენტი გავაკეთო ახალგაზრდებზე. ახალგაზრდა ადამიანი არის ისე იგი ცნობის მოყვარე. Ძალიან ცნობის მოყვარე გონება აქვს ახალგაზრდას, ამიტომ რომ ეხლა იმეცნებს ჯერ სამყაროს. ყველაფერი აინტერესებს. აი ყველაფერი აინტერესებს მეზობლის სახშიც რა ხდება და ის როგ ყველაფერი აინტერესებს. ეს გონება ახალგაზრდის გონება არის, ჩვეულებრივი არის ეს. ამიტომ ნახე როგორ არის, თუ კი მე ღერძულა არა მაქვს რითი შევაფასო ეს ამხელა ინფორმაცია და კლასიფიკაცია როგორ მივანიჭო ამას რომ თქვა რაღაცას დავარქვა რომ ეს არ მჭირდება და ეს მჭირდება ეს ცუდია ეს კარგია მაშინ იწყება რა იცი ერთმანეთის საწინააღმდეგო ნივთები და მოვლენები იყრიან ამ თავში თავს სულიერსაც იღებ და ჩააგდებ თავში მიხვდით და სხვაგან რო ხარ იმასაც ყველაფერს კრებ და აი ამ თავში აგროვებ და მე ხვდები რას ამათი ერთად ყოფნა აქ შეუძლებელი. მაგრამ ერთია, შენი ნება იყო რომ ეს შემოუშვი აქ, მაგრამ ამის უკან გაშვება ამას ჭირდება ძალიან დიდი ძალა, რომ ეს შთაბეჭდილებები, რომელიც შენ დაგჭა ამათუ იმ მოვლენიდან, ამათუ იმ ცოდვის ჩადენიდან, ამის უკან გასვლა უკვე ეს ისე ადვილი არ არის, როგორც შენ შემოუშვი საკუთარ თავში. აი დღევანდელი ჩვენი ყოფაც, აი ქრისტიანი ადამიანების ყოფაც ზუსტად ეს არის და ჩვენ აი რო შევაფასოთ ბოლოს განვითარებული მოვლენები, ჩვენ შეიძლება ვთქვათ ასეთი რამ რომ აი შემოუშვით თავში.
ara uşağız, gönübiyen ama şemo uşuit tavşi nâhet, şehedet nâhet da tuar mogindebat arga aget. Mara ahal gazdiz gönübiyaz ko gönübiyat, imdenat snobis mokvariya, rasitsavs eklesiya, imdenat snobis mokvariya ahal gazdiz gönübaro, es imxelaş tabeç dilebets, tovebs tavşi, amizgan gantavisufleba aris tul. Tekrar tavizupte var mıre? Şemoşeba, iko misi, ano, iman gadat çıkıda tavşi, şemo eşva tuara. Agram ayuko esrogur gavide samgone bidan. Esuko adamiyans ta, nakhagaz da adamiyans, amis arts kamut stile babs, da amis arts zalebi gacit. Me minda gitkrat, da itzodet koelam, ay me sajarut vizahi amasom. Xirat ver xudebian tuiton eklesiis am damokidebulebas aset rogurat kaitsit sheurigebel damokidebulebas am imastan ay ukompromisso damokidebulebas tkuen itsit aseti ram rom uamravi akhalgazda tkuen kho ga anu kho adevne tvalqus kho uamravi akhalgazda adamianebi iklaven akhla tavs mizezebi itsit ra aris bev shemtkhovashi Ay iş rastakla metkün gel aparak et esaris mizezim ara amis xmama gel aparak yuvralot aravi sarunda artsım şobel sarunda miyxte es kolaperi aris xadi mi toro ik cegaraz git xari ro es çodua şemo uşva sakut artavşi vigatsam ro utxra ara uşavs da ingra da ileca sakut artavtan darça marto vegats veravi seuneba Veravis euneba es iseti ramia tkma rtulia vinmes gauzia ro es rtulia da amitom iqebs ra sakut mart orcheba am qelaperta da es iseti zalumia es agatsa cegarats gitkharit ro agdebs adamians da mitumetes zrdasuls kho agdebs da akhalgazda adamians zalian martivat ubizgebs iseti sakcielisaken romelits isits aritsis ras moutas da es chveni akhalgazdebi moklet Այսի ամթարև են մոգրեց հակութար սիտոցխած։ Ամիտոն գախսոտ է տկելասրոմ, այս ես հա պոզիցիած դղես էկլեսիաս ուչ իրավուս դա էկլեսիա ամաս հարդատ մոպս առասոտ ես, գախսոտ է թրոմարի զուստատ Ну гегонебат ვიღაცას ესე მარტივად ნუ უყურებთ რაღაცასო არა უშავს კაცო ხა ეგენი ესე და გაივლიან გამოივლიან არ არის ესას არ არის მოკლედ ეს ასე რაც არის და ერთ რამესღა ვიტყვი და მოკლედ ამით დავასრულებ რომ ხშირად ერთი ადამიანის ცოდვა გახსოვდეთ აი ერთი ადამიანის ცოდვა ყველა მისახლობელს კრავს გახსოვდეთ აი ხშირად ერთი ადამიანის ცოდვამ შეიძლება მთელი მისი ოჯახის წევრები შეკრას გამიგეთ და რას ანუ რა გვაქვს ეს გახსოვთ აი პირობითად რო ავიღოთ რაღაც რო გითხათ სუფთა მატერიალური გეტყვი და სულიერი თქვენ თვითონვე მიხვდეთ რომ წავიდეს ოჯახის უფროსი და აიღოს იმდენი ვალი და გადავარდა ამ ვალით. მოადგნენ, უყიდიან სახს, უყიდიან კარს, ყველაფერს ყიდიან. ეხება თუ არა ეს ყოველივე, პირადად მის ოჯახის წევს არაფერი გაუკეთებია. მის მეუღლეს არაფერი არ გაუკეთებია, ამაში არც კი მიუღია მონაწილეობა. არც მის შვილებს არ მიუღია მონაწილეობა. მაგრამ შეკრა თუ არა აი ამან ამ ერთმანაბიჯმა ერთი ოჯახის წევრის ერთმანაბიჯმა შეკრა და შეეხო მთელს ოჯახის წევრებს ამიტომ გვახსოვდეს რომ ჩვენ პასუხისგებლობა გვაქვს ჩვენი ცხოვრებით არ ჩვენი ცხოვრება როდესაც ქრისტიანი ადამიანი ხარ მარტო შენ აღარ გეკუთვნის შენი ცხოვრება ეკუთვნის შენი პირადი ცხოვრება ეკუთვნის შენს ოჯახის წევრებსაც იმ ადამიანებსაც ვინ ჩვენს გვერდით არის და ქრისტიანი ადამიანის ცხოვრება ეკუთვნის მითუმეტეს ეკლესიას და გახსოვდეს შენი ნებისმიერი ცოდვა ეს არის ზიანის მიმყენებელი ყველაზე შენს ოჯახზეც შენს გვერდზე მყოფ ადამიანებზეც და შენს ყველაზე მთავარი ეკლესიის წიაღზეც
ამიტომ აი ამ პასუხისგებლობას ძალიან მნიშვნელოვნად უნდა ითავისებდეს ქრისტიანი ადამიანი. დღეს აი ამან მოიტანა ეს ყველაფერი, ხო? თითქოს ოჯახის წევრები გადის ერთი რაღაცა ცოდავს, მეორე ცოდავს, ამათ გონიათ რომ ეს არის გრძნობა. ეს ყველაფერი იგრძნობა. ემას ყველაფერს სული ცოდვას სულიერი მხარე გააჩნია. გინდა თუ არ გინდა ასეთ ოჯახში იქმნება პრობლემები. Da tu roi miçodet, aseti ojaxis bavşebs ezeben zustad. Romlebit sakutar taws dachagrulat, sakutar taws isegi ver igeben imas titkos rats ojaxidan unda modiodes. Ai amaze midis dges nadiro. Adamianebi rom bavşebi akhagazdebi romlis ojaxebshits aris problem. Da tviton shvilebs gaachniat sakutar mshobleptan animas. Ai aset adamianebze თითქოს აი ფარას წემს მოწყვეტილი პატარა ცხვარი რომ დაინახავე და მგელს რო უნდა რომ წარიტაცოს აი ამ მდგომარეობაში არის ამიტომ ჩვენ შეიძლება რაღაცები ოჯახშიც და იმაშიც არ მოგწონდეს ადამიანს რაღაცა სახით მაგრამ გახსოვდეთ რა რომ ეს ერთობა ჩვენი მომავალი თაობის ერთობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი მოკლედ მერთმა მოგწეს აი ეს გონება მოგწეს რა აი გახსოვდეთ ეს გონება და თუკი თქვენ სულში შფოთი გაქვთ ხოლმე და გონებაში გაქვთ არეულობა გახსოვდეთ რისი ბრალი არის ეს არის ბრალი იმისი დასკვნა რო გავაკეთოთ რომ თქვენ ერთი სულის კვეთებით არ ვცხოვრობთ და არ ვაფასებთ ჩვენს გარშემო არსებულ სამყაროს თუ ქრისტიანის თვალით უყურებ ყველას და ყველაფერს, მაშინ აქ არ იქნება ომი, აქ არ იქნება დაპირისპირებულობა. ესენი, ანუ ღვთისგან შექმნილი შინაარსები და ლოგოსები ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. გახსოვდეთ, ხო? ღვთისგან შექმნილი შინაარსი, რაც ჩადებულია ყველაფერში, ესენი ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. Tu სწორად გესმის ოჯახი და სწორად გესმის შემდეგ სამსახური სწორად გესმის მატერიალური მაშინ ესენი შენ თავში არ შექმნიან ისე იგი ომს დაპირისპირებულობას არ შექმნიან შენ იქნები მშვიდად მაგრამ როდესაც შენ არ იცი როგორ იყო ქრისტიანი გარეთ როგორ იყო ქრისტიანი შენ მასწავლებელი როგორ იყო ქრისტიანი ექიმი ხარ იქ ექიმი როგორათაც იქუნდა, მასწავლებელი როგორათაც მასწავლდა, ეგ მო თავში მაშინ ხდება ყველაზე დიდი არეულობა. და დღეს ზუსტად ეს არის, რომ აი ეს პრობლემები გააჩნია ეკლესიის წევრებსაც. მე გეუბნებით როგორ უნდა დაალაგოთ ეს ყველაფერი. თუ იერარქიული ის არ დაალაგე და თქვენ თვალი არ შეასწორეთ და თქვენი თვალი ნათელი არ გახდა, რომ წმინდა გახდეს ჩემი თვალი რომ მე ნათელი იყოს თელი ჩემი სხეული და ამან არ მომცეს მე ერთმანეთში დაპირისპირებულობა ეს არის გამოსავალი თუ თვალი გექნება სხვადასხვა დრო სხვადასხვანაირი ეს შეიქმნის ჩვენს გონებაში არეულ დარეულობას და ვერასოდეს ვერ დაამშვიდებთ საკუთარ გონებას და ვერასოდეს ვერ მოკლედ სიმშვიდე ვერ დაისადგურებს ადამიანის სულში და ადამიანის გონებაში ამიტომ ღვთის ძიება და ღმერთთან მიახლოება ყველაზე დიდი გარანტია არის ადამიანის სულიერი სიმშვიდისა და ადამიანის გონებრივი სიმშვიდის. ღმერთმა დალოცვილი, გახარებული და დღეგრძელი განყოფოთ თქვენ და თქვენი ოჯახები. გაიხარეთ და იცოცხლეთ.